მოვისმინეთ ორი ვერსია. ერთი, რაც თავად სპეცრაზმელებმა თქვეს სასამართლოს ხდომაზე და მეორე, რაც გვაქვს ოფიციალური განცხადებები შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ასევე სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან. თუ შეიძლება გაგვარკვიეთ, სად შეიძლება იყოს ამ ორ პოზიციას შორის სიმართლე? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა საკითხით დაინტერესებისთვის. როდესაც ჩვენ სწავლობდით სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ქვემდებარე საქმეებს და განსაკუთრებით ესეთი მოცულობითი წვდომა შედარებით ჰქონდა 2024 წლის ნოემბერ-დეკემბრის საქმეებზე, იქ ფიგურირებს წერილები, რომლებიც ერთი მხრივ გაიგზავნა სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ და შემდეგ უკვე დაბრუნებული პასუხები. ასეთ წერილებში სპეციალური საგამოძიებო სამსახური მათ შორის აზუსტებდა იმას, იყო თუ არა აღრიცხული ის სპეციალური ტექნიკა, რომელიც გადაეცემათ GDD-ს წარმომადგენლებს. მიღებული პასუხი, ეს არის 2024 წლის 31 დეკემბრის პასუხი შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელიც უთითებს GDD-ს უფროსის 2019 წლის ბრძანებაზე და ამბობს ეს პასუხი, რომ როდესაც ხდება გადაცემა GDD-ს განაყოფებისთვის ტექნიკის, ამის აღრიცვა თავდაპირველად ხდება რაოდენობრივად. მაგალითად, დათვლილი არის, რომ ერთ სპეცრაზმას გადაეცემა ერთი ჩაფხუტი, ერთი ხელკეტი, ჯავშანი და ასე შემდეგ. კი ბატონო, მითითებული არის ჩამონათვალი, თუმცა შემდეგ უკვე ამის აღრიცვა და ამის სპეციალური უნიკალური ნომრებით იდენტიფიცირება არ ხდება. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის ოფიციალური პასუხი, რომელიც დაუბრუნა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. მაშინ ბატონო ხატია, რას ყვებოდა ეს სპეცრაზმელი, ერთი არა სხვებიც, რას ყვებოდნენ სასამართლოს ხდომაზე და რატომ ყვებოდნენ ამას? რისთვის დასჭირდათ ეს ყველაფერი? დიდი ალბათობით, დიდი ალბათობით შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს არ მიაწოდა სრული ინფორმაცია. რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს GDD-ს წარმომადგენლებს ისე განეხორციელებინათ კონკრეტული ქმედებები და კონკრეტული ბრძანებები, რომ მათ ერთმანეთი ვერ ეცნოთ. ანუ ხატია გამოდის აქ რომ ჩაგეჭრათ სულ ერთი წუთით, რომ მაშინ გამოდის, რომ სრული ქაოსი უნდა ყოფილიყო პროცესში, ხო? ამ აქციების ჩვენი შეფასებით ბრუტალური დარბევის, მათი შეფასებით რაღაც სამოქალაქო წესრიგის აღდგენის პროცესში. მათ ჰქონდათ ესე იგი სრული ქაოსი, ვერავის ცნობდა და არავინ იცოდა ვის რა შეიარაღება ჰქონდა, ვის რა აღჭურვილობა ჰქონდა, ასე გამოდის, ხო? ანუ მათი მითითებით თუ ისინი ერთმანეთს ვერ ცნობდნენ, არ ჰქონდათ საიდენტიფიკაციო ნომრები, ესე იგი ყოველგვარი გეგმის გარეშე იმართებოდა ეს პროცესი. რაც თავის მხრივ წინააღმდეგობაში მოდის, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრის სხვა ბრძანებებთან, მათ შორის არის 1002 ბრძანება, რომელიც პირდაპირ უთითებს, რომ ასეთ შემთხვევებში, როდესაც ხდება აქციის დაშლა, ამას თავისი წინაპირობებიც აქვს და ამ ყველაფერს ასევე აქვს აუცილებელი გეგმა. ამ გეგმის მიხედვით უნდა წარიმართოს ეს დაშლა. შესაბამისად, მითითება იმაზე, რომ ეს აღჭურვილობა არ აღირიცხება, ან მითითება იმაზე, რომ შეუძლებელი არის ამ პირების იდენტიფიცირება, თავისთავად გამოდის, რომ ცდარია. ეს ზომები მიღებული იქნა იმისთვის, რომ GDD-ს წარმომადგენლებს ჰქონოდათ უსაფრთხოების განცდა და იმის შემცდება, რომ მათ რაც არ უნდა გაეკეთებინათ, ამისთვის არ დაისჯებოდნენ. მაგრამ რეჟიმს თუ კი დაინტერესებდა რომელიმე მათგანთან, თუ კი გამოუვალ სიტუაციაში აღმოჩნდებოდა და რაღაც უნდა მოემოქმედა, შეძლებდა თუ არა დაესკვნა თავისთვის სწოდნოდა ვინ რა გააკეთა კონკრეტული სპეცრაზმელის ამოცნობას შეძლებდა თუ არა რაიმე ნიშნით. გასაგებია მათი мотиваცია რა არის ამ შემთხვევაში, რომ არავინ დასაჯონ. ეს არის თავარი გზავნილი ყველასთვის, საზოგადოებისთვისაც და თავად ამ სპეცრაზმელებისთვისაც. ეს ამოცანა მათი გასაგებია, მაგრამ თუ კი დასჭირდებოდა რეჟიმს, ის ამოიცნობდა თუ არა, ვინ რა მოიმოქმედა იქ.
რა თქმა უნდა, თვითონ რეჟიმს იმის შესაძლებლობა უნდა ჰქონოდა და აუცილებლად ექნებოდათ კიდეც რომ ამოეცნოთ თუ ვინ რა ქმედებას ჩადიოდა. ერთ-ერთი ჩვენება, რაც მე ინფორმაცია გავრცელდა პირდაპირ ერთ-ერთ ჩვენებაში უთითებდნენ, რომ სიარულის მანერით, სიმაღლით და ასე შემდეგ ცნობდით. იმ შემთხვევაშიც კი თუ ნომერი არ ჰქონდა მინიჭებული ამ ჩაფხუტსო და რა თქმა უნდა, მათი ამოცნობა შესაძლებელი იყო. არა მარტო ამ საიდენტიფიკაციო ნომრებით ბრძანებების გაცემა ძირითადად ხდებოდა ხელის ელექტროსადგურების რაციების გამოყენებით. საქმეში არის ასევე მიმოწერა სპეციალური საგამოძიებო სამსახურისა და ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტოს შორის, რომელიც სულს ექვემდებარება, სადაც უთითებენ, რომ სწორედ აქციების პერიოდში რატომღაც პროგრამა, რომელსაც უნდა ჩაეწერა ამ რაციების გადაცემული ბრძანებები, გამოვიდა წყობიდან და შესაბამისად ჩანაწერები არ არსებობდა. თუნდაც ეს რაციები თავის მიერ გადაცემული შეტყობინებების, სიგნალების მეშვეობით და ჩანაწერების მეშვეობით უნდა ყოფილიყო დამატებითი მაიდენტიფიცირებელი იმის, თუ ვინ რა ქმედება ჩაიდინა. ამასთან ეს განცხადება, რაც გაკეთდა ახლახანს, რომ არა მხოლოდ რაღაც სპეციალური ნომრები ჰქონდათ, რომელიც თვალხილული ცალსახად არ იყო, იმიტომ რომ ამაზე უთითებს აბსოლუტურად ყველა წყარო და მათ შორის მათი წერილიც. არა მხოლოდ ეს, ისინი ამბობენ, რომ ერთმანეთს ცნობდნენ, რაც რა თქმა უნდა ლოგიკური არის. შესაბამისად, მხოლოდ ეს განცხადება კი წესით საფუძველი უნდა გახდეს იმის, რომ დაიწყოს ახლა უკვე პროკურატურამ გდდ-ს შემადგენლობის გამოძახება და მათ შორის მათი მონაწილეობა ამოცნობა. დიახ, ქალბატონ ხატია. აი ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ საკითხზე. ეს ეხება კანონმდებლობას და საერთაშორისო პრაქტიკას. მოგვიანებით ასევე გკითხავთ სტანდარტი როგორია, საერთაშორისო სტანდარტი ან აქ როგორ უნდა იყოს, მაგრამ ვიდრე იმ საკითხამდე მივალთ, აუცილებელია ვფიქრობ კანონმდებლობაზე ვისაუბროთ. რა წერია ჩვენს კანონმდებლობაში? ის რომ ამბობენ, რომ მაიდენტიფიცირებელი ნიშნები არ ქონდა ამ ხალხს და სხვათა შორის აქ ლაპარაკი არ არის მხოლოდ ჩაფხუტზე. აქ მათ კერძზე, ზურგზე, კლავზე, ხო, უნდა კონდეთ წესით, როგორც სპეციალისტები განგვიმარტავენ. გითხარით, რა წერია კანონში, როგორი განმარტებები არსებობს ან ინტერპრეტაცია ამ კანონის და როგორია საერთაშორისო სტანდარტი? კი ბატონო, საერთაშორისო სტანდარტი პირდაპირ უთითებს იმაზე, რომ უნდა იქნეს ყველა ზომა მიღებული იმისთვის, რომ სამართალდამცველების მხრიდან ჩადენილი ქმედებები იქნეს ეფექტიანად გამოძიებული. და ამის ერთ-ერთი საშუალება არის ყველა იმ საშუალების აღრიცხვა, რომელსაც ისინი იყენებენ. ეს იქნება სპეციალური აღჭურვილობა, ეს იქნება ნაკლებ დეტალური იარაღი, მაგალითად, როგორიც არის თუნდაც იგივე რეზინის ტყუები, როგორიც არის სპეციალური ცრემლსადენი გაზი და ასე შემდეგ. თითოეული ჭურვი, თითოეული ტყვია, ეს ყველაფერი უნდა იყოს აღრიცხული შესაბამისი ორგანოს მიერ. გასაგებია, რომ შესაძლებელია რაღაც ეტაპზე სახეები დაფარული ჰქონდეთ სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენლებს, თუმცა სულ მცირე მათ უნდა ჰქონდეთ რაიმე ამოსაცნობი ნიშანი, რომელიც მოქალაქეს, ან მტკიცებულების შემთხვევაში ნეიტრალური მტკიცებულებები არის ზუსტად ვიდეო ჩანაწერები. ეს გვიწერია კანონში? ეს კანონში გვიწერია? არა, კანონმდებლობაში გვიწერია მხოლოდ ზოგადი დანაწესები, პოლიციის შესახებ კანონი და იარაღის შესახებ კანონი არის, რომლებიც საკითხებს არეგულირებს და იქ არის მხოლოდ ზოგადი დანაწესები. შემდეგ უკვე ეს რეგულირდება კანონქვემდებარე აქტებით და ერთ-ერთი კანონქვემდებარე აქტი, რომელიც აღნიშნეთ, აი სწორედ ეს არის გდდ-ს უფროსის ბრძანება, 2019 წლის ბრძანება, რომელიც უთითებს ამ აღჭურვილობის მოწესრიგების წესზე. და იქ წერია, რომ მხოლოდ რაოდენობრივად აღირიცხება და არა ესე სასათითაო საიდენტიფიკაციო. ქალბატონ ხატია, ბოლოს მინდა კიდევ ერთი შეკითხვა დაგისვათ. ეს უკავშირდება სამართლებრივ დავებს. აი მაგალითად, რომელიღაც სპეცრაზმელმა, რომელზეც გვეუბნება შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ ვერ ამოიცნობს, იმიტომ რომ არ აქვს მაიდენტიფიცირებელი ნიშნები და შესაბამისად მას ვერ დასჯის, რეალურად კი არ დასჯის. შესაძლებელია თუ არა სამართლებრივი დავების ისე წარმართვა, ან ქვეყნის შიგნით, ნუ გასაგებია რა სასამართლოც არის, მაგრამ ქვეყნის გარეთ
რომ დაზარალებულებმა მოიგონ ეს საქმეები და სახელმწიფოს აგებინონ პასუხი იმაზე, რომ დაზარალდნენ, არსებობს საერთაშორისო პრაქტიკა, რომლის მიხედვითაც ნიშნები უნდა კონდეთ და არა აქვთ. ეს შანსს უტოვებს თუ არა აქციის მონაწილეებს, რომ იდავონ ქვეყნის გარეთ. კი, რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ უთითებს იმაზე, რომ ის ქმედებები, რაც აქციის მონაწილეების მიმართ განხორციელდა, იყო სისტემური დანაშაული, სისტემური ძალადობა იყო და ეს პირები მარტო იზოლირებულად საკუთარი გადაწყვეტილებით კი არ მოქმედებდნენ, ასე პირდაპირ იღებდნენ შესაბამის ბრძანებებს ზემდგომებისგან. რაც პირდაპირ მიუთითებს ზემდგომების პასუხისგებლობის საკითხზე და სულ ცოტა გედედეს უფროსი, შინაგან საქმეთა მინისტრი, მისი მოადგილე, ეს ადამიანები ხო იდენტიფიცირებადები არიან სულ ცოტა. შესაბამისად, თუნდაც იგივე, როდესაც საუბრობდით, რომ საკვანძო მტკიცებულებები არის საქმიდან გამხრალი, საკვანძო ვიდეო ჩანაწერები, რაციის ჩანაწერები, ნორმალური გამოძიების პირობებში მათ შორის იმაზეც უნდა ჩატარდეს ექსპერტიზები, ეს მტკიცებულებები რეალურად განადგურდა, წაიშალა, შემთხვევითობა იყო ნამდვილად თუ როგორ მოხდა. შესაბამისად, ის რომ ერთდროულად ყველაფერი გამოსული არის წყობიდან და უთითებენ, რომ ვერც თვითონ ვერ ახერხებენ ამ ყველაფრის ამოცნობას, სულ ცოტა გეგმა არსებობს და უნდა არსებობდეს, მოთხოვნა არის კანონიდან გამომდინარე, რომ არსებობდეს ეს გეგმა, თუ ასეთი გეგმა რეალურად არ არსებობს, გამოდის, რომ ისინი არ ასრულებდნენ იმ უფლებამოსილებას, რომელიც მათ ჰქონდათ და ვალდებულებებს, რაც ჰქონდათ. შესაბამისად, ეს ყველაფერი საერთაშორისო სამართალწარმოებისთვის ნამდვილად საკმაოდ ფართო საქმიანობის შესაძლებლობას იძლევა. მადლობთ განმარტებებისთვის.